გელათური ხელნაწერები, ასე ჰქვია ალბომს, რომელიც გელათის სახარებას, ვანის ოთხთავს, გელათის ბიბლიასა და სხვა უნიკალურ საარქივო მასალას მოიცავს. კრებულში ქართული მწიგნობრობის გამორჩეულ ცენტრთან, გელათთან დაკავშირებული ხელნაწერები და სხვა ისტორიული დოკუმენტებია შესული. გამოცემა იმ პროექტის ნაწილია, რომლის ფარგლებშიც გელათის ბიბლიის რესტავრაცია, კონსერვაცია, გელათური ხელნაწერების გამოფენა და ღია ბარათების გამოცემა ხორციელდება. გელათური ხელნაწერები საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოსა და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ორგანიზებით გამოიცა. პროექტი კი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და ქალაქ ქუთაისის მერიის მხარდაჭერით ხორციელდება. გეგმა არის ისეთი, რომ მთელი ცოდნა, მთელი გამარჯვებული მწერლობითი წყაროები თუ ხელნაწერები იქნას ისე წარმოდგენილი, რომ მას ჰქონდეს ესეთი ერთიანი გელათის ისტორიული მნიშვნელობის კარგად ჩვენების სახე. ეს ერთ-ერთი პროექტია, ეს ერთ-ერთი ის პუბლიკაცია, რომელიც თავს უყრის გელათში დაუნჯებულ უძვირფასეს ხელნაწერებს. ამ ალბომში შევიდა მანიფესტური ნაწილი, ილუსტრირებული, გადაამის არის სამუდმივი სამწუხარო პოპულარული ხასიათის სტატიები და ასევე არის შესული ისტორიული დოკუმენტები დაკავშირებული გელათის ხელნაწერთან და საარქივო მასალა, რომელშიც არის მონასტრის ძველი ფოტოები და ძველი აღწერილობები.